აბა, ყუთავთ მე და მია. მია, რომელი გინდა? პირველი. ისა. ამჯერად ვიყიდე სამი ცალი. გადავიხადეთ 39 ზლოტი თითოში, 40. და ტრადიციულად დავიწყებ პატარით. აბა. ნუ, ბევრი რამე გდია ამაში, რა და ამაში ბევრი რამეა. 1 2 3 4 რაღაც არის. დიდი დავიწყოთ რა არის. ყველაზე დიდი არის კიკინები. როგორ გოგოსი. კიკინებია ბევრი. აი ესეთებია სულ. აი ესეთები. შენთვის არ არის. მეორე არის რაღაცა ბრელოკი, რომელშიც დათუნიებია და რაღაც რა ყველაფერი გინდა შენ, რა გინდა გოგო? მესამე არის ბეჭედი. მია! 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 მესამეში არის აი ესეთი ბეჭედი. გავიკეთებ თითზე ხა. და ეს ტრიალებს. აი ეს ტრიალებს, აი ეს. და მეოთხეც გვაქვს. მეოთხეში არის ოქროსფერი ღმერთმა იცის რა. განიანობა არის. ესე იკეთება ალბათ რაღაც. აი ეს გაუკვირველი წარმომავლობის რაღაცა ოქროსფერი არის. ეს ყველაფერი ხა ოთხივე რაც ამოვიდა 40 ზლოტის არ მგონია იყოს, ასე რომ პირველი ამანათი არის წაგება.